უხერხული იქნებოდა ჩვენი მხრიდან, სანამ აქ სისხლი დაიწყებს ჟონვას. მინდა წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ პელეს ხსოვნას. ყლეზე მკიდია ხალხს რა მოწონთ. შენ ძუკნავ თუ გინდა ფრისტაილი მოწყოთ. მარშალ გელონის 4 კრიმინალური კვარტალი ბოსო. ეზაკიელი, სიჩუმე მისმინეთ. ეზაკიელი თავი 25, მუხლი 17. ქველი კაცის გზა ეკლებით არის მოფენილი. მას მუდამ წინაღობება ბოროტი კაცის ეგოიზმი და ტირანია. დალოცულია ის კეთილი და გულმოწყალე მწყემსი, რომელიც ხასხასა მოლზე განმასვენებს. წყნარ წყლებზე წამიძღვება, სულს დამიწყარებს და სიმართლის ყვალზე დამაყენებს. დალოცულია ის კაცი, ვინც გზარეულ ცხვრებს იპოვნის და მათ წყლიან ისველზე ისე გაარატარებს, რომ მათი არ შეეშინდებათ. ამიტომ ასე იტყვის უფალი ღმერთი, ამოძირკო და მოსპობ მათ, ვინც ჩემი ხალხის განადგურება და მოწამლად ცადა. აღვასრულებ მათზე დიდ შურისგებებს რიცხვის აჯელით და მიხვდებიან, რომ მე უფალმა დავატეხე ჩემი შურისგება. მიხვდებიან, რომ მე ვარ უფალი. თქვენი ბიბლიაა კამასუტრა, თქვენი ღმერთი მერლი მენსონი. შენ ხარ კრემატორიუმის ვირთხა, მსხვერპლი ბიბლიური შეცდომის. შენ ხარ მეწავი ანალისტი, ვერასდროს დიჩუბე პანჩი არ მორჩენილი, ეხა ნახეთ პანჩი. თქვენი ბიბლიაა კამასუტრა, თქვენი ღმერთი მერლი მენსონი. შენ ხარ კრემატორიუმის ვირთხა, მსხვერპლი ბიბლიური შეცდომის. შენ ხარ მეწავი ანალისტი, ვერასდროს გახდების და წიყავი ადრე. აქამდე მეძახდით მეუფეს, ახლა დავიძახეთ ფრიდავი პადრე. თქვენი მამოძრავებელი ძალაა პიარი. შენაირები სულ იმას გაყვინია სედარი ჩეკი. აბა იმ მეწავებს ჭაღზე ნაწლავებით გვიდებ. აქამდე მენსონ, ახლა დავიძახეთ პატრავი ჩეკი. ამ სირს იპოვის სისხლი მას მერე გაუჩნდა, რაც როკი და ტოვა. რიგზე მოვკალი პატრიკ დეი, ახლა დავიძახეთ როკი ბალბოა. პეპეში ვარ ფიურერი, საფუძველს უყრია ხარ რასას. გამოიარე ჩემს უბანში ოთახში განახებ ახალ ნასას. წავე სიმართლისთვის როგორ ჩანა დარგს, მონტანა მყარად დგას, ეგუება დანა კარგს, ხოლო პანჩიას და თავს სამად სასრაც კი გაუველვა თავს. ჩემი პანჩების დანა დგას და უდგენელია ჩემი გენეზისი. ამიტომაც უყურებენ ჩემს გენებს ზიზღით, უწყი, უტყვი უკრის უვიც გონებას. მოდი ხარ ჩემთან ხმლითა და სისხლით, მე მდუმარედ ვიწვი და მალე შევძებ თქვენ თვალებში გაკუბიდონებას. შენ გაქვს ყურები, მაგრამ არ გაქვს სმენა. ხალხს აყრუებდი, შენ არ შეგიძლია კარგად წერა, ფაქტი. სიმღერის ტექსტი ჩაწერე შესარჩევის აკაპელად. კარგი, პვპ წესებს გადაახდი, მაგრამ მე ყალეობა მეორედ რამ გამღერა. მაგ ვიდეოში გავდა ჩინო. მოიცა შათხათ რაღაცინებთ. მაგ ვიდეოში გავდა ჩინურ ჯვარცმას. და ისეთ ხოცე იყო, თითქოს კონკურენტებს სკალპებს აცლიდა. თითქოს ჩვილს დემონები ურწევდნენ აკვანს. მაგრამ მე ჩემი შესარჩევის ვიდეოს ნახა და ტრენდები გაცვიდა. ანარგეზარება, ანამდენ ყლეობას რა გაწერინებს, შენლაირებს, როკერებს და მით უმეტეს ბეთლემსებს კი არა. შვილო ეძახიან გზას აცდენილებს. შენი ცხოვრების სათაურად გამოდგება წარწერა სათაგური. ეხლა ცოტა ტვინი გავხსნათ. როკი უკადისე და ბედზე გამოხვედი და მანდაც ვინ მოგცა ინსპირაცია. არ ვიცი ნახეთ თუ არა, მაგრამ Facebook-ზე ბავშვობის ფოტო და სადაც ლექსელი ყავდა დათაგული. შენი და ჯიუნას ურთიერთობა გავს ინცესტს. გულის ამაჩუყებელია, როგორ შეიძლება მტრობა ასე უანგაროდ სიყვარულად იქცეს უფლის შეწევნით. პელე ლაინებს გიწევს, ზაასთან ერთად მოსაწევს ეწევი. მაგრამ არ იციან იქნებ, რომ შეხარ ცოფიანი ძაღლი და უგდებ ლუკმას და ეს მაინც საკმერად იწევს. ამის დასამტკიცებლად ერთი ფაქტი ამომიტივტივდა ფირზე წარსულის. ნახევარფინალში პელე მე თვითონ გამოვიწვიე. შეთესლო მონტანამ გაჩუქა ფინალის საგზური. და ვისა სიმართლეა, სიმართლე. და ვისახსოვთ, ვის გახსოვთ, როგორ ერთგულად ედგა პელეს უკან ეს ძუკნა და ცდილობდა მოეკლა ჩემი ჰაიპი. მაგრამ როგორც კი ნახა რომ პელემ წააგო, ლაკია მოირბინა და პირი მონტანასთვის გააღო. რა გინდა ჩემს ქულსთან, არ ვარ აქილევსი, მაგრამ ხარ ძუკნა და ყველაფერს ყვერებს ხვებოდა ნაკვირდები. შენ შვილოკვას, არ არის ნაყინები ეგ შარიკები, ზემოთა ძოდნავ და უფლებას მოგცევ რომ გამირებო. შენ პიდერო, არ გინდა ხალხის მოსატყუებად ბლატავი, თორე მე საქართველოს შელვიმოგცა შვილი და საკარგავი. ჩათვალე წიგით გას 40 ყაჩაღი და ალიბაბა, გინდოდა გაფრენა და ბიზნეს კლასით, მაგრამ დასასრული შავი ბაბა. რა
უყურეთ ამ რითმების მანქანას ერთი და იგივე სიტყვებს როგორ ატრიალებს. მე ვარ მასტერ შეფი მითხარი ჩემი ხორცი შენს პირში როგორ სრიალებს. და მე ხო ვთქვი რომ მოვიგებდი ფინალებს დღესაც პატარძას არასდება და არ მოერიდოთ სიგნალებს. ბეთლის მერე როგორ დაგვამშვიდა არც კაი ბიჭი ვარ ძველი ბიჭი და რომც იყო შენაირმა კაი ბიჭმა ყლე არავის მოჭამოს ისეთი ცუდი გონყავს არც კი ვიკადრებ რომ მაგ ბოზმა ჩემი ბავშვები გამობანოს. ისროდა თავში სხვას არ ესროდა ისმენდა თვითონ სხვას არ ესმოდა პელე მარიას ისე ესროდა ბეთლის მერე მან დააფრენძონა. ისე პელეს გაცვეთილს უნდა შევეხო მეც მწერდა გოგო მეთქი გამოდი აფრიკაში არა და საერთოდ არ შემიხედავს ვიზუალისთვის მე უბრალოდ ჩემს თემებში ვიყავი ყლექალა სისხლი მჭირდებოდა რიტუალისთვის. პირველი ქართველი ხარ რომელმაც იცის ყველა ბომჟი რეპერის ყლის გემო. მე ვარ აფრიკელი მაგ ყველა ჩიხოდი შენ კიდე ფეიქ ნიგერო იყიდებ თავს თუ იყიდებ შიჩე ჯეურების ტრიპერო რო კონდეს საშუალება ყველასთან ჩაწერდი ვისაც წინაზე დისაუდი გოლდიგერო და ამან უნდა მომიგოს სუიციდი დაიკვეთე მაქსიმუმსაც ქონდა ტრიპერი წაი დააცრა გაიკეთე. არც ისეთი კალიკა არ არის როგორიც გონიათ მაქსიმუმ ტრუხაპლანით ფილტვები დაიხეთქოს ისე ერთი გაკვეთილი ჩემგან სანამ კბილებს გაილესა უნდა გაიხეხო. სანამ შენ მოკვდები და შენ 60-ში მოხვდები მამდე შენს პატარა ბიოგრაფიას მოვყვები. მონტანა დაიბადა ლის ნახევარი არაბინ მასზე არ ამყარებ და იმეც აიდოლებად მიიჩნევდა პორჰაბზე საყვარელი სერიალის გმირებს სკოლაში შევიდა და მესამე კლასიდან გამოაჯმევინეს შეუსწრეს ტუალეტში როგორ უკეთებდა ორ მანდატურს მინეც არა ისე მაგარი კაცია სამსახური დაიწყოს დისტრიბუციაში და იქიდანაც იმიტომ გამოვიდეს სნიკერსები გაწია ეს დაიხალა ყელში ამოვიდა ჭამაჯმა მასტურბაცია ჰიტლერისგან მიიღო ინსპირაცია და ამ დროს დაიწყო გიორგის მონტანად მუტაცია. ია მოიცა ჯერ სათხარ თვალებში ყველას ემჩნევა მომავალი არ არსებობს ვინმეს რო გადაეკეტა ჩვენ ორივე სხვადასხვა გზვა გვაქვს მაგრამ ერთ მომენტში მაინც გადაეკვეთა გადის რამდენიმე წელი მე მიჭერენ ვინმეს ან მოვკლავარ მოვაჭრი თავს რასაც ვინდომებ ყოველთვის ვასრულებ მასტუკის სტიჩია ვიმეტებ საკუთარ ძმას ბარიგებს უწყევ ბუნაკს და უწყნაო მონტანას და ამას ჭერენ ტაბლეტებისთვის ჩემთან ჩასოვენ მთელი დღე მე უნდა ვაწამო გაუხსნი პირს კბილებს ჩალეწილს საკუთარი მოჯმული ლეღვი უნდა ვაჭამო. შეხედეთ რა ყლესავით იყურება ტიპი ისეთი ყლეობა არც კი იგუგლება. ბეთლამდე გუგლში ჩავწერე მონტანა და სასტუმრო ამომიგდო ბათუმში ისე თესლი გვარია მაგრამ რა ყლეურად ვრცელდება ქართულში. მონტანას წავაცვლი თავს თუ რამეს დავაკლებ მას დავადირ ყამს მონტანას მოუტყნავ ხმას თუ რამეს დავაკლებ მას დავადირ ყნავს მონტანას ჩამოხსნი ტვირთ არ მიჯერებს უკან თავატვირ თავს მონტანას შეუკრავ პირს დავტოვებ მარტო ისედაც არავინ ყავს უნდა და PVP მოეგო მაგრამ ვერ მოერგო ნახევარ ფინალი ხო იყო ტახაცა 11 მოესპო მაგრამ არ იცოდა ტახას რა უნდა მოეღო გადავატარე და გადმოვატარე თუ არ გავახარე რომ მოვწიო მალე რომ მოვწიო ჩემ კეთილ მოტორში ჭამე ბოზო კალიკებს თუ არ მოგაწვი ხვალე მე უფე პეტრია ჯოსტენის სტომიდან კომაში ვაბრუნებ გამოსულს კომიდან ივენთებს ვარეკლამებ ჩემი სტორი და ბეთლის ფულის გარდა მაყუთი ხომი და ლაყუჩი მოკიდა საქმე არ ქონდა და ბეთლებზე მოვიდა ბეთლები მკიდია ჰაიპი მომიდა ფინალის მერე თუ კი გავა ზონი და ტრეკები დედასყნავ გამოვა ფორმიდან. Yo ბეთლამდე დავაგდე ტრეკი გაიქეცი ბევრს დაევასა ბევრსაც მომავალში გაიყვანს მაგრამ ერთი ფაქტი მაინც ტრანია ტრეკს იმდენივე დისლაიკი ქონდა რამდენის მონტანას ფანი ყავს 7 კრიმინალური კვარტალი თუ ეძებ ნამდვილ ჰასლას იცოდე რომ აქ არის დღეს ყველა ვნახავთ მონტანა თუ ამტანი ყველა შენაირ ძალით კრიმინალს გავკარი 18 წლამდე პორნოს ყურება კრიმინალი არ არის შეხარ განდონა ბავშვების ჩეული მიდი და დაითვალე ნახვები ესაა მონტანა და მე ვარ ტაჰა შენაირს ბავშვობაში აიფონებს ვახევდი დასალეკი ხო არა გაქვს ისე მე მართლა ჩავყრი სპრაიტში აცალ მოლს და მართლა მოგიტყნავ ცოლს გეთამაშები rock paper scissors მიიღებ ჩემგან rock and rolls შენი ვითომ კრიმინალური წარსული უკანალში ითხარე ყველა შენი ფანჩის მერე ბევრს დააკდა სიცხარე თუ არ იცი როგორია MC-ების ტიქარი და თუ იცი ამ რაუნდში ფრისტაილით მითხარი ბოზო რაუნდი